დიდი ხანია აღარ გვიჭორავია, ხოდა რაღაც რაღაცეები დაგვიგროვდა. მიუხედავად იმისა, რომ თბილისიდან ყველა სხვა ზიან საზღვარგარეთ გაიკრიბა, ახლის და საინტერესო სპოვნა სოციალურ ქსელშიც მარტივად შეიძლება. ბოლო რამოდენიმე დღეა განხილვის თემა ყოფილი მის საქართველოს, ჯანეთ კერტიყოშვილის და რუსეთში მოღვაწე ქართველი მომღერლის, ირაკლი ფირცხალავას ფოტოა. ეს უკანასკნელი ერთდროულად ჯანეთის ფეისბუქსა და ირაკლის ინსტაგრამის გვერდზე გამოჩნდა. წყვილის შესახებ მალევე დაიწყეს საუბარი. მოგეხსენებათ, რომ ირაკლი ყოფილ ცოლთან გაყრის პროცესშია და ბოლო დროს საქართველოში ხშირად ჩამოდის. ჯანეთის გვერდით კი უკვე დიდი ხანია მამაკაცი აღარ გვინახავს. არა, რა თქმა უნდა, არა მარტო პროფესიონალურ დონეზეა, ისეთი არაფერი პირიქით. ძალიან კარგი ბავშვები ხავს და ყოველს თავისი ცხოვრება აქვს, ასე რომ არა, მხოლოდ პროფესიონალური. ლამაზმანი ზემოთხსენებულ ჭორს უარყოფს. მოკლედ, ირაკლის და ჯანეტის ურთიერთობა წმინდად პროფესიულია. ბოლო თვეებში ირაკლიმ საქართველოში რამოდენიმე პროექტზე ნამდვილად იმუშავა, მათ შორის ერთ-ერთი რეპერ მასტერთან ერთად ჩაწერილი დუეტია. არაა გამორიცხული, რომ ძალიან მალე ფირცხალავას კლიპში ქართველი ლამაზმანიც ვიხილოთ. აი, იყო ჩამოსული ირაკლი ფირცხალავა, შემომთავაზა მის კლიპში გადაღება. გავეცანეთ ერთმანეთს, ძალიან კარგი პიროვნება აღმოჩნდა და მე მგონი თანამშრომლობაც ძალიან მალე გვექნებოდა, ნახოთ რაღაც ახალი კლიპი და რაღაც უკვე ახალ ამბულაჩის გამოჩნდები. აქვე იმასაც დავწერთ, რომ ირაკლი ფირცხალავას და მისი ექსმეუღლის ურთიერთობაც კლიპზე ერთად მუშაობით დაიწყო. ასე რომ